Sagam shvidobisa. Sagamo shvidobisa. Ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი და რა თქმა უნდა პირველ რიგში გილოცავთ ამ წარმატებას. მართლაც შთამბეჭდავია ჩვენთვის და ქალბატონთან როგორც მინდა კითხოთ ზოგადად ეს ჯილდო თქვენთვის რისი სიმბოლოა? აი მახაზმა ამოიკითხა სერტიფიკატზე დატანებული ფრაზები. მისი მამაცი სამუშაოსთვის ადამიანის უფლებათა დასაცავად. თქვენთვის რას ნიშნავს ეს ჯილდო და რა მოტივაციის ესე თქვა წყაროა? მადლობა მოლოდინისთვის, გესალმებით, მიესალმები თქვენს მაყურებელს. ჩემთვის ჯილდო იყო მოულოდნელი. არა მარტო ჯილდო, წარდგენაც იყო მოულოდნელი. ყველაფერი ორ კვირაში მოხდა. და ჩემთვის იყო ძალიან დიდი დაფასება პირველ რიგში, ჩემი დაფასება, არა მარტო დაფასება, შეფასება ჩემი საქმიანობის ამ რთულ ადგილას, რთულ რაიონში და მით უმეტეს იმ პირობებში და იმ ვითარებაში, რაშიც ახლა მე ვარ, ბოლო წელიწადნახევარი თითქმის, ეს ჩემთვის არის დიდი სტიმული, რომ არ შევჩერდე და არ შევდრკე და ცოტა უფრო კიდე მხნედ ვიყო. ქალბატონ თამარ, როგორც ვიცით, ამ ეტაპზე არ არის დასრულებული ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებული პროკურატურის მხრიდან აღზრული საქმეები. სახალხო დამცველის ან სხვა ორგანიზაციების მხრიდან თუ მიიღეთ რაიმე მხარდაჭერა, ან თუნდაც რომელიმე სახელმწიფო უცხების მხრიდან. არ დასრულებულა წელიწადი და 4 თვე შესრულდა გუშინ, რაც ჩემს წინააღმდეგ არის აღზრული საქმე. გასულ წელს ერთი საქმე იყო აღზრული, წელს ორი აღზრეს, ორივე საქმეზე წელიწადა სამივე საქმეზე წელიწადა 4 თვეა მიმდინარეობს გამოძიება. არაერთი სასამართლო პროცესი მქონდა, თუ იცის თქვენ მომაყურებელმა, არაერთი სასამართლო პროცესი მქონდა. ოღონდ ყველა სასამართლო პროცესი იყო ჩემი სარჩელი, ჩემი შუამდგომლობელი, იმიტომ რომ მე დაკავების დღიდან და საქმეების აღზრდის დღიდან არვე თანხმები პროკურატურის ვერსიებს და სხვა შეხვედრებს თვითონ პროკურატურაც ძალიან სუსტი არგუმენტებით გამოდის სასამართლოზე ჩემს წინააღმდეგ. მათი ძირითადი არგუმენტი არის ის, აი ზუსტად ციტატას ვიტყვი, ჩვენ ვფიქრობთ, რომ მეარაყიშვილი ფიქრობდა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მეარაყიშვილი გულისხმობდა. და წელიწადა 4 თვე მე ამ არგუმენტის გამო ვარ ფაქტიურად ყოველში და არაერთი ძიმე და რთული დღე და თვე და წლები წელზე მეტი გავიარე. სახალხო დამცველი, როცა დამოკავეს მაშინ ბატონი უჩანანუაშვილი ბრძანდება და სხვა შეიძლება ჩემ ბინაში ჩხეკვის პარალელურად ტელევიზიით მის განცხადებას უსმენდი და ჩემთვის იყო აი ძალიან დიდი მხნეობა. ბატონი უჩას წასვლის შემდეგ ქალბატონი ნინოსგან უფრო მეტი ყურადღება ვიგრძენი და აი თითქმის ყველა ახალ აღზრულ საქმეზე ის განცხადებით ეხმაურება და სახალხო დამცველის ოფისმა წარმოადგინა მე კიდევ წელს ორ პრემიაზე, მათაც იმიტომ რომ მე მხნეთ ვიყო და გარდა იმისა თვითონ ჩათვალეს, რომ ვიმსახურებდი ამ პრემიაზე წარდგენას. თავდა თავს საინტერესო, ასე აუცილებლად უნდა კითხოთ ისიც, რომ თქვენ ყვებით თქვენი გამოცდილების შესახებ, ჩვენი მაყურებელიც გიცნობთ, საინტერესო ყოფილა თუ არა შემოთავაზება კონკრეტული ორგანოების მხრიდან, რომ საქართველოს მიერ კონტროლირებად მხარეში გადმოსულიყავით, აქ გეცხოვრათ და იქნებოდა თუ არა ეს კარგი, რამდენად თქვათ სამომავლოდ რას გეგმავთ, როგორ გეგმავთ, რამდენად დიდ დანიშნულად გიჯდება თქვენ ის, რომ რეალურად არნებდებით და ყველა იმ უსამართლო გადაწყვეტილებას, როგორც თქვენ თვით ებრძვით და ცდილობთ, რომ სამართალი დაამკვიდროთ თქვენ რეგიონში? არა, არ ყოფილა, აი ახლა ბოლო წლები რო გავეხსენო, ბოლო ეს ორი წელი არ ყოფილა. არა თუ შემოთავაზება, რომ ჯერ ხა ფიზიკურად არ შემიძლია, მე აკრძალული მაქვს სასამართლოს მიერ შეზღუდული მაქვს გადაადგილება, მაგრამ არა თუ შეთავაზება, რომ დავტოვო ჩემი რაიონი და ჩემთვის უსაფრთხო ადგილზე ვიცხოვრო, არამედ აი ფარჩაი დამიჯერეთ, რომ ერთი ან მოკითხვის მსგავსი შეტყობინება, ან მოლოცვის, ან თუნდაც ღირსი ხარ და ახია შენზე, აი არანაირი გამოხმაურება არ არის და ცოტა უცნაური არის, იმიტომ რომ ხაი
ესე ვიტყვი რა, ცხვიში ვეჭხირები, ასე თქვა, ჩემი ხმაურით, ჩემი საქმიანობით, მე ჩემზე კიდე ბევრი თანაგრძნობა არის, ბევრი ხმაურია და აი არ ვიცი, აი არის სრული სიჩუმე და ხშირად აქ არჯერად ხოლმე საქართველოს ხელისუფლების მხრიდან არის სიჩუმე და გონია თუ რაღაცნაირად ფარულად მეხმარებიან. მაგრამ მაინტერესებს თქვენი გეგმები როგორია? ვიცით რომ ამ ეტაპზე აგრძელებთ აქტიურობას, არაპირებთ გაჩერებას, რაშიც სრული მხარდაჭერა გვინდა რომ გამოგიცხადოთ, რითიც შეგვეძლება ჩვენს ნიდერლანდების საელჩოს როგორც ხედავთ. თქვენ გვერდითაა და სახალხო დამცველი როგორც თქვენ ახსენეთ, რა იქნება თქვენი შემდგომი ნაბიჯები? და ხომ არ აპირებთ რომ რაღაც სხვა კონკრეტულ უწყებებსაც მიაწვდინოთ ხმა და ეს რაღაც სიჩუმის რეჟიმი საქართველოს ხელისუფლებას როგორმე დაარღვევინოთ? ვერ დავასრულე მინდოდა გამეგრძელებინა რომ მიუხედავად ამდენი სირთულის, ამდენი პრობლემის, ამდენი ნერვიულობის, არამარტო ჩემი ნერვიულობა, ჩემი ოჯახის ახლობლების, რომლებიც მართლა განიცდიან და მათზეც ხორციელდება აკრძალვები ჩემთან ერთად, მაგრამ ვიდრე ჩემს სიცოცხლეს, ჩემი ოჯახის წევრების სიცოცხლეს, ეხლა არ მინდა რომ რაღაცა პირობა დავუყენო და ამაზე ვაფიქრებინო, იმედია ასეთ რამეს არ ფიქრებე, მაგრამ ვიდრე შეიძლება რომ ვიცხოვრო აქ, ართული რომ უნდა წავიდე აქედან და პირიქით აქ მინდა რომ გავაგრძელო ჩემი ცხოვრება, ჩემი საქმიანობაც. ჩემი საქმიანობა მართლა საოცარი არის. მე ვაკრიტიკებ და უშვათ კომუნალური სამსახურის უფროს, რომელმაც წყალი არ მომცა, არ გააკეთა თავისი ვალდებულება, არ შეასრულა და აი ასეთი პრობლემების გამო, მაგალითად სინათლე თუ არ არის, ან გზა თუ არ არის, ან ტრანსპორტი არ არის, მე პოლიტიკურ განცხადებებს არ ვაკეთებ, არ ვერევი პოლიტიკაში და არ ვიცი რატო აღიზი და რატო შექმნეს ჩემთან დაკავშირებით პოლიტიკური სკანდალი. პოლიტიკური სკანდალია უკვე ხა ეს რაც გრძელდება. არ ვიცი, აი თამამად გეტყვით რომ ჩემი საკითხი ჟენევის არც ერთ რაუნდზე არ დაყენებულა, მიუხედავად იმისა რომ საქართველოს ხელისუფლება ამბობს რომ სულ ვაყენებ ყველა რაუნდზე, მაგრამ მე ვიცი რომ არ აყენებენ და თუ აყენებენ იქნება კონკრეტულად რომ რაუნდზე დადგა ეს გვაჩვენონ. ჩემი საკითხი აი ყველგანი ბლოკება, ყველგანი ბლოკება და რატო იბლოკება არ ვიცი, ხვალ ვაპირებ სხვათა შორის, მე მიმართვის პატარა მიმართვის გავრცელებას ვაპირებ, იმიტომ რომ ჩემი მომავალი სამართლებრივი დავის გაგრძელება აქ საკმაოდ მაღალ თანხებთან არის დაკავშირებული, ამას უკვე ვეღარც ფეისბუქი შევაგროვებ და ვეღარც მეგობრებს ხოლმე და ოჯახს და მინდა რომ უფრო მეტი ყურადღება მივიპყრო, იმიტომ რომ ერთადერთი საშუალება მე თავი დავიცვა არა ამ კონკრეტული საქმეებისგან გავიდე, ეს ისეთი საქმეებია რომელიც გახდება მაგალითი არამხოლოდ ჩემთვის, ჩემ დასაცავად, აქ მცხოვრები ბევრი ადამიანისთვის, რომელსაც იმავე პროცედურების დაცვით აქვთ მიღებული პასპორტი, იგივე ბინადრობის მოწმობები, როგორიც მე მაქვს და ჩემი მაგალითი იქნება არამარტო თამარ მიარაყიშვილის სასამართლოს მიერ მინიჭებული გადაწყვეტილება და თავისუფლება, არამედ დანარჩენი სხვა ადამიანებისთვისაც, რომლებსაც ფიქრობ პერიოდულად თანდათან დაუდგებათ ხოლმე. თამარ, ძალიან დიდი მადლობა ამ სიტყვებისთვის, მართლაც მახაზმანც როგორც თქვა, მეც ვეთანხმები, მნიშვნელოვანია რომ მაგალითს მიცემ იყოს თქვენ როგორც ახსენეთ, აი ელემენტარული წყლის და ელექტროენერგიის პრობლემა, რომელიც დღევანდელ 21 საუკუნეში პრობლემაა ყოველ შემთხვევაში. მე როგორ არის იცით, თან ყველაზე ესეთი სასაცილო და საოცარი ის არის რომ რასაც მე ვწერ, თუნდაც ფეისბუქზე რო ვწერ, აუცილებლად მე მედია სამთავრობო მედია ოსური ეხმაურება, ოღონდ მე ვითომ მე არ მპასუხობენ, მაგრამ ესე ამბობენ ხოლმე რომ ნეკიე
რუსულად ვიღაცა ადამიანები წერენ, მაგრამ ასე კი არა, მაგრამ მე პასუხობენ ხოლმე და ეს ხო რეაქცია არის უკვე. ამ რეაქციის იქით, მაგალითად, ვიღაცა კონკრეტულს რომ ვაკრიტიკებ, მე მინახავს შედეგი, მაგალითად, დაუშვათ ვიღაცა ამ სამსახურიდან გაუთავისუფლებია, დაუნახიათ რომ მართლა ვერ ასრულებს და გარდა იმისა, რომ აქ უკეთესად ცხოვრობთ, ვიდრე ცხოვრობთ, რისი საშუალებაც არის ნამდვილად, მე სხვა მიზნები არ მამოძრავებს და სხვა მიზნები და განზრახვები ჩემს სიტყვებს და ქმედებებს არ აქვს. თამარ, ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ჩვენ წარმატებებს გისურვებთ, რა თქმა უნდა, დააკვირდებით თქვენ საქმიანობას. უნდა დაგემშვიდობოთ, თამარ მიერაკაშვილი. ყოველთვის ყურადღებით არის აჭარის ტელევიზია, მიუხედავად იმისა, რომ თითქოს რეგიონულად ეს რა ქვია, ცალცალკე, მაგრამ ამას ყოველთვის გრძნობ, რომ თქვენ ძალიან პატარა ამბავსაც კი ჩემთან დაკავშირებულს არ მადლობა თქვენ საზოგადოებრივ მოუწყებლის ვალია ნამდვილად. თქვენ ხართ ქალო. თითოეული მოქალაქის ხმა მივაწვდინოთ. ქალო მოგესალმებით. სამაგალითოა პირველ რიგში როგორც სამოქალაქო აქტივისტი, მეორე რიგში როგორც ქალი სამოქალაქო აქტივისტი, მოგეთ ბევრ თემას ერთდროულად შეიძლება გაუსვათ ხაზი თქვენთან მიმართებით და პირიქით მადლობა თქვენ რომ ყოველთვის ნახულობთ დროს რო ჩაგვერთოთ. ქალბატონი თამარ მიარაყიშვილი სამოქალაქო აქტივისტი გვერდებოდა, რომელმაც დაიმსახურა ჯილდო სამოქალაქო უფლებების დაცვისთვის. მე მინდა ერთი პატარა რაღაც წავიკითხო, კითხვაში მქონდა მონიშნული საქართველოს ხელისუფლების მოქმედებაზე. ხომ არ შეიძლება იმის განცდა რომ თქვენს უკან სახელმწიფო არ დგას და მე ვეღარ ვნახე ამ კითხვის დასმის აუცილებლობა, იმიტომ რომ როგორც ჩანს და მე აუცილებლად შეჯამების სახით მინდა ვთქვა, როგორც ქალთან თანამ აღსენა სახალხო დამცველმა, როგორ წარადგინა ის აქტივისტი და ბლოგერი თამარ მიარაყიშვილი საკუთარი სიცოცხლის უსაფრთხოების და ჯანმრთელობის რისკის ფასად ასაჯაროებს ოკუპირებულ ახალგორში შექმნილ მძიმე უფლებრივ მდგომარეობას და დე-ფაქტო ხელისუფლების მიერ ადგილობრივი მოსახლეობის უფლებათა დარღვევის შესახებ. აი ესეთი აი ამ საქმიანობას აკეთებს ქალბატონი თამარი. ჩვენ წარმატებებს უსურვებთ.